მოგესალმებით. Первый момент, წარმოგიდგენ საქართველოს парламент საკანდელო ინიციატივის სახით ინიცირებულ საკანდელო პროექტ საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. Წარმოდგენილი ცვლილების მიღება განპირობებულია ახალი კორონავირუსის მასობრივი გავრცელების გათვალისწინებით შექმნილი რთული მდგომარეობის შესაბამისად ეკონომიკური საქმიანობის განმახორციებელი პირობებისთვის. Კანონპროექტი ქონების გადასახადისგან, რომლის დეკლარირება საგადასახადო კოდექსით 2022 წელს არის გათვალისწინებული, თავისუფლდება. Састуброები და განთავსების მსგავსი საშუალებები, ან და დასასვენებელი და მოკლევადიანი განთავსების საშუალებები, რესტორნების და საკვები მობილური მომსახურების საქმიანობები, ტურისტული სააგენტოების, ტუროპერატორების და სხვა დაჯავშნის მომსახურების და მათთან დაკავშირებული საქმიანობების გამოყენებული ქონება, გარდა ბიწისა. Საგადასახადო შეღავათი გავრცელდება ასევე იჯარით, ლიზინგით ან სხვა ამგვარი ფორმით გადაცემულ ქონებაზეც, თუ ეს ქონება ზემო აღნიშნულ ჩამონათვალში არსებულ რომელიმე საქმიანობაში გამოიყენება. Ამასთან ცვლილების თანახმად საწარმო ორგანიზაცია არ თავისუფლდება მიმდინარე გადასახდელის სახით ქონების გადასახადის გადახდისგან და იგი გადაიხდევინება გასული საგადასახადო წლის წლიური გადასახადის ოდენობით. Ეს არის პირველი მოსმენით. Мадлоба, კითხვები თუ არის? Კითხვები კოლეგების მხრიდან არ არის. Თანამოხსენებას თუ სურს გამოსვლა წამყვან კომიტეტს, სხვა კომიტეტებს, ფრაქციო წევრებს თუ სურს გამოსვლა პოლიტიკურ ჯგუფებს, ოპოზიციურ ფრაქცია უმრავლესობას არ სურს დასკვნეთ იყო თუ სურთ. Არა, მადლობ, საკითხი განხილულია. Მოგვიდით, მეორე მოსმენი წარმოგიდგენ საქართველოს პარლამენტის საკანონმდებლო ინიციატივის სახით ინიცირებულ საკანონმდებლო პროექტს საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. Დიახ, პირველ მოხში თუ არის ცვლილება პირველ მოსმენასთან შედარებით? 309 მოხს დაემატა შემდეგი შინაარსი 115 პრიმა 1 ნაწილი. Შემდეგი რედაქტირებით: ქონების გადასახადისგან, რომლის დეკლარირება ამ კოდექსით 2022 წელს არის გათვალისწინებული, თავისუფლდება ამუხლის 115 ნაწილის ა დ ქვეპუნქტებით განსაზღვრულ საქმიანობებში გამოყენებული ქონება, გარდა მიწისა. Ამ შემთხვევაში საწარმო ორგანიზაცია არ თავისუფლდება ამ კოდექსის 205 მუხლის მესამე ნაწილით გათვალისწინებულ მიმდინარე გადასახადის სახით ქონების გადასახადისგან და იგი გადაიხდევინება გასული საგადასახადო წლის წლიური გადასახადის ოდენობით. Მიუხედავად ამ ნაწილის გათვალისწინებული საგადასახადო შეღავათისა, არ აუგიანეს საგადასახადო წლის 15 ივნისისა. Შენიშნა არის ამ ნაწილის გათვალისწინებული საგადასახადო შეღავათი ვრცელდება იჯარით, ლიზინგთან სხვა ამგვარი ფორმით გადაცემულ ქონებაზე, თუ ეს ქონება ამავე წლით განსაზღვრულ რაიმე საქმიანობაში გამოიყენებოდა. Მადლობა, კითხვები თუ აქვთ პარლამენტის წევრებს? Კითხვები არ არის. Მეორე მოხში თუ არის ცვლილება? Ეს კანონი ამოქმედეს გამოქვეყნების თანავე. Კი ბატონო, კითხვები მეორე მოხზე არ არის. Თანამოხსენებას თუ სურს გამოსვლა წამყვან კომიტეტს, სხვა კომიტეტებს, ფრაქციო წევრებს, პოლიტიკურ ჯგუფებს, ოპოზიციური ფრაქცია, უმრავლესობის ფრაქცია არ სურთ, დასკვნეთ სიტყვა თუ სურთ? Არა. Მადლობ, საკითხი განხილულია. Მოგესალმებით. Მესამე მოსმენი წარმოგიდგენ საქართველოს პარლამენტის საკანდელო ინიციატივის სახით ინიცირებულ საკანდელო პროექტს საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. კანონპროექტში რედაქციული ხასიათის ცვლილებები განხორციელდა იურიდიული დეპარტამენტის შენიშვნების საფუძველზე. ეს შენიშვნები გათვალისწინებული იყო და შესაბამისად დარეგებულია. Მადლობა. რედაქციული ხასიათის შენიშვნები ხომ არ აქვს კოლეგებს? ასეთი არ არის. თანამოხსენებას არ სურს გამოსვლა წამყვან კომიტეტს, სხვა კომიტეტებს არ სურთ, ფრაქციო წევრებს, პოლიტიკურ ჯგუფებს, უმცირესობის ფრაქციას, უმრავლესობის ფრაქციას არ სურს. დასკვნით სიტყვა თუ სურთ? Არა. Მადლობ, საკითხი განხილულია. Მადლობა.